ახალიდან ბათუმის პირველ საჯარო სკოლაში ახალი კორპუსის მშენებლობა დაიწყება. მშენებლობას ტენდერში გამარჯვებული კომპანია ბილდ მენეჯმენტი განახორციელებს. ხელშეკრულების თანახმად სამუშაოებისთვის 1.600.000 ლარია გათვალისწინებული. პროექტის მიხედვით სკოლის ეზოში დამოუკიდებელი 4-სართულიანი კორპუსი აშენდება. პირველ 3 სართულზე საკლასო ოთახები განთავსდება, მეოთხე სართული კი სპორტულ და სააქტო დარბაზებს დაეთმობა. შენობა ადაპტირებული იქნება შუშმო პირთათვის, დამონტაჟდება სამგზავრო ლიფტი. აჭარის განათლების სამინისტროში აცხადებენ, რომ ახალი კორპუსის დასრულების შემდეგ გორგილაძის ქუჩაზე მდებარე კოლეჯის შენობა გამოთავისუფლდება და იქ ხელოვნების უნივერსიტეტი განთავსდება. რაც შეეხება ხელოვნების უნივერსიტეტის შენობაში მთავრობის გადასვლის საკითხს, ლადომ გალობლიშვილის განცხადებით საკითხთან დაკავშირებით გადაწყვეტილებას არჩილ ხაბაძე მიიღებს. პირველ საჯარო სკოლაში ახალი კორპუსის მშენებლობა 2016 წლის სექტემბერში უნდა დასრულდეს. ეს პრინციპში თენა დააკმაყოფილებს უკვე სკოლის მოთხოვნებს და მეორე რაც მოგვარდება იქნება ის რომ ეწოდებული ერას ქუჩაზე გამონთავისულთება ყოფილი კოლეჯის შენობა და იქ უკვე შეგვეძლება გადავიყვანოთ ხელოვნების უნივერსიტეტი. მომავალ წელს ჩვენ დავიწყებთ უკვე აი მეორე შენობის რეაბილიტაცია სადაც უნდა განთავსდეს ხელოვნების უნივერსიტეტი, ხოლო საბოლოო გადაწყვეტილებას ახლა მთავრობა განთავსდება თუ არა აი შენობაში სადაც დღეს ხელოვნების უნივერსიტეტი ამაზე მიიღებს თვითონ მთავრობის თავმჯდომარე. ძალიან სუთ პირობებში გიხდებოდა მასწავლებლებს პედაგოგებს ერთი კორპუსიდან მეორე კორპუსში გადასვლა და მთლიანად ეს ამ კორპუსის აშენება მოუგვიხსნის პრობლემას მთლიანად მთელ სკოლაზე, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის.